მომხმარებელთა უწყვეტი ნაკადისთვის მზარეულების სენდვიჩებს წამებში ამზადებენ. ახლა გავიგე რომ შემოსავლის ნაწილს ტოლვილები იღებენ. არაჩვეულებრივ საქმეს აკეთებენ, ტოლვილებს ეხმარებიან. The food is delicious. გემრიელი საჭმელია, თან მფლობელის არაჩვეულებრივი ისტორია მოვისმინეთ. ეს ისტორია საჭმელსაც უფრო სასიამოვნოს ხდის. ამ წამოწყების ავტორი და მფლობელი აჰმად აშკარია. There's many ways we could have decided to help refugees. ტოლვილების დახმარება ბევრნაირადაა შესაძლებელი. ჩვენ ამ კერძით ფალაფელით ვეხმარებით და ამისთვის ორი მიზეზი გვაქვს. პირველი, იმიტომ რომ ის ფართოდაა გავრცელებული ტოლვილთა ბანაკებში, იმიტომ რომ იაფია. მეორე მიზეზი ისაა, რომ ეს ფალაფელი ძალიან მიყვარს. კაფეში დამზადებული ყველა კერძის რეცეპტი აჰმადის დედას ეკუთვნის. დედა ჩემი დასავლეთ პალესტინაში გაიზარდა, ფალაფელის და ჰუმუსის მომზადების ხელოვნებასაც იქ დაეუფლა. საფირმო სენდვიჩი 3, მენიუში ყველაზე ძვირი კერძი კი $4 ღირს. ახალი და არომატული პროდუქტია, ფასიც ხელმისაწვდომია, დაახლოებით იმის ნახევარი, რაც ამუბნის სხვა კაფეებშია. აჰმადის თქმით, ბიზნესის დაწყებიდან ორ თვეში კაფემ კვების მსოფლიო პროგრამას 10,000 ტოლვილის გამოსაკვები თანხა შესწირა. ტოლვილების პრობლემებზე ყურადღების გასამახვილებლად აჰმადმა კედლები მათი პორტრეტებით მორთო. სამომავლოდ 100 მსგავსი კვების ობიექტის გახსნა და წელიწადში მილიონი ტოლვილის გამოკვება სურს. ჩვენი მიზანია მსოფლიოს ყველა კუთხეში ტოლვილები დავასაქმოთ. ერთ საკვები ობიექტში 12 ადამიანის დასაქმება შეგვიძლია. აჰმადი ამბობს, რომ მსგავსი ბიზნესის წამოსაწყებად მცირე სივრცე და სამზარეულოა საჭირო. ხედავთ, რომ ტოლვილების რიცხვი ყოველდღიურად იზრდება. ამ კაფეში ვცდილობთ მათი პრობლემების მოგვარებაში მცირე წვლილი შევიტანოთ.